მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ეს ძალიან მალე მოხდება. რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე, თქვენს ბედის კარზე. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო ამ სიტუაციას. აი ესეთი ტაროა, ესე გამოიყურება, ესეთი პერანგი აქვს, ნახეთ როგორი ლამაზია. აი ესე იგი, ვიმეორებ ჩვენი საუბრის თემას. ეს ძალიან მალე მოხდება თქვენ ცხოვრებაში. რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე, თქვენ ბედის კარზე. ნახოთ, დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? ნახოთ აბა, პირველ რიგში ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ჯეინ ოსტინის ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი გაშლები. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ჩანხართ დიდ სიყვარულში, დიდ ემოციებში, დიდ რომანტიკულ ურთიერთობაში. არის ოცნება, შვიდიანის კვერთხები, აქ ჩანს ბრძოლა ამ გრძნობისთვის და ჩანს ინტელექტუალური ურთიერთობა. ვიღაცა თავს იფასებსო, ვიღაცას ვითომ არ უყვარსო, მაგრამ ძალიან გიყვართ და თქვენ არ გინდათ რომ ეს დაანახოთ მას. არადა ის რო გრძნობს ამას, თქვენ მას ვერ დაუმალავთ ამ თქვენს გრძნობებს. ისიც ვითომ ისე უჭირავს თავი, თითქოს ვერ გრძნობს ამას. ნახეთ, ორნი ერთად ზურგშექცევით, თქვენ თქვენ საქმეს აკეთებს, ის ვითომ თავის საქმეს, მაგრამ ორივე ერთმანეთზე ფიქრობთ. მისი გრძნობები ნახოთ აბა. მისი გრძნობები. აქ ამოდის ესეთი საღამოს გზა, თქვენი ერთად ყოფნა, გასეირნება, რომანტიკული გასეირნება, თქვენი მორცხობა. როგორც პატარა გოგო, ისე მორცხობთ, ისე იფასებთ თავს. ექვსიანის გული, რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული კოცნა, გრძნობების გამჟღავნება, ერთმანეთს უმხელთ თქვენს გრძნობებს. ეს ხართ თქვენ, თქვენი წყვილი. ეხლა კი გადავიდეთ ძირითად თემაზე, რაზედაც ჩვენ საუბრობთ. ეს ძალიან მალე მოხდება. ნახოთ, რა უნდა მოხდეს მალე. როგორ ხედავს ტარო აი ამ რაღაც სიტუაციას, რაც მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში, რა მოხდება მალე? აბა ნახოთ, რა უნდა მოხდეს მალე. ტუზის კვერთხები. როგორც შაიდანსო დავდგავთ ცეცხლზე და ხო ადუღდება და ის ხო გამოუშვებს ორთქლს, ხო? აი ესე ხართ თქვენც. დადგება მომენტი, რომ თქვენ უნდა გამოამჟღავნოთ ეს თქვენი გრძნობები. თქვენც უნდა გამოუშვათ ორთქლი. სხვანაირად არ შეიძლება. თქვენ უნდა გამოამჟღავნოთ თქვენი შესაძლებლობები, ტუზის კვერთხები, თქვენი ოცნების ასრულება, თქვენი სურვილის ასრულება. აქ ჩანს ტუზის კვერთხი, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი, რაღაცა მჟღავნდება. რაღაცა გამოაჩენს თავის თავს. თქვენი მოლოდინი, რომელიც ეს არის, იცით რა არის, ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ
ნუ რაღაც რაღაცას ხვდებით, რაღაცას დაინახავთ, რაღაცას მიხვდებით, რაღაცას გაიგებთ. ბედნიერი ინფორმაცია, რომელიც გაგიხარებთ გულს. ეს არის დაკავშირებული თქვენს საყვარელ მამაკაცთან. ბედნიერი ინფორმაცია, სამყაროდან წამოსული საჩუქარი, მადლი. დიახაც, სამყაროდან წამოსული მადლი, იმიტომ რომ კარგი ურთიერთობა ჩანს. ერთგული ურთიერთობა ჩანს პარტნიორის მხრიდან. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ. რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ? თქვენზე. როგორ არის განწყობილი ის თქვენზე? ნახოთ. რვიანის კვერთხები, ბედნიერება მოდის. ბედნიერება მოდის, რაც ძალიან მოხდება, ხო? საუბრობთ ჩვენ ამ თემაზე. ეს ძალიან მალე მოხდება. აი, ეს მოხდება ძალიან მალე. ეს არის ბედნიერება, რომელიც წარმოუდგენელი სისწრაფით მოდის თქვენკენ. ბედის ხაზი, ბედის ხაზზე მოდის თქვენი ბედნიერება. რვიანის კვერთხები. ამ ბედნიერებას სჭირდება დანახვა, შეგრძნება, მადლიერების წარმოთქმა სამყაროს მიმართ, რომ ის მოდის თქვენკენ. ამ ბედნიერებას სჭირდება თქვენი მხრიდან განვითარება, განვრცობა. ძალიან ადვილად შეიძლება დაუშვათ, აი თქვენს ადგილზე სხვა რო იყოს, ძალიან ადვილად შეიძლება, რომ ამას უბრალოდ იგნორი გაუკეთოს. მაგრამ თქვენ ხომ გინდათ, რომ ბედნიერება მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ხომ გინდათ, რომ ბედნიერი იყოთ? ხო და აი, მოვიდა. ბედნიერება მოდის. გზაზეა. შემდეგ ვნახოთ, აბა ამასთან დაკავშირებით, ბედნიერებასთან დაკავშირებით, ამოდის ეს ორი რვიანი შეხვედრასთან დაკავშირებით, ადამიანის, თქვენ საყვარელ ადამიანთან შეხვედრასთან დაკავშირებით. თქვენ უკვე იცით, როგორც განვითარდება ეს ურთიერთობა. თქვენ უკვე ხვდებით, როგორ განვითარდება და როგორი ბოლო ექნება, უბრალოდ როგორ დაგვირგვინდება, ხო? გრძნობთ ამას უკვე. კი ბატონო, იცით და ვითომ არ წიმჩნევთ. მაგრამ აქ არის ვიღაც, ვისაც ეს წინს. ვინ არის ეს? ქალბატონი, ახალგაზრდა, ვისაც მაინც არ უხარია ეს თქვენი ბედნიერება. რატო? რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? იცით, რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, ეს არის სამართლიანობის არკანი. თქვენ იმსახურებთ ამას. ეს არის ძალიან დროული, ეს არის თქვენთვის აქტუალური, ეს არის თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თქვენთვის სამართლიანი. სამყარო მესე ჩათვალა საჭიროთ. რაც ხდება, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ამოვიდა ორი არკანი. ამოვიდა ორი არკანი. ეს არის რა ქვია იმას, იმპერატრიცა, ფაქტიურად იმპერატრიცა. ეს არის მაგიური ქალბატონი, რომელსაც ადვილად მამაკაცი ხელიდან ვერ გაუშვებს. ძალიან საინტერესო, ძალიან მიმზიდველი, ძალიან შარმიანი. ეს ხართ თქვენ. აქ ამოვიდა ორი არკანი და ვნახოთ ახლა, როგორ ფიქრობს, როგორ არის გამსვლელი თქვენს მიმართ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? საღამოს გზაზე, საღამოთი ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. აი ნახეთ, ძალიან ძალიან უმაგრესი ურთიერთობა. სხვა დროს იცით გამოჩენილა ხოლმე ურთიერთობა ტაროს კარტის გაშლის დროს, ეს უფრო ხორციული ურთიერთობა გამოჩენილა, ხორციელი. აი როგორ იცით, მამაკაც ქალი რო უნდა, როგორც ქალი. სურვილი. მაგრამ აქ ეს არის ინტელექტუალური, ეს არის მენტალურ დონეზე გრძნობები, ეს არის გულით და სულით სიყვარული.
აი ეს. ეს არის ურთიერთპატივის ცემა. ეს არის რო იყვენ აი ორის დაახლოვებული სული. სულის დონეზე, სულიერების დონეზე ურთიერთობა. პატივის ცემა. შეხვედრა ორი ადამიანის, ორი ანის კვერთხები. და სამომავლოდ შვიდი ანის კვერთხები. შვიდი ანის კვერთხები ბედნიერება გელოდებათ. და მოდით ნახოთ ახლა მეორე შეკითხვა, რა დიდი ცვლილება მომდგარი ბედის კარზე. ცვლილება, რა დიდი ცვლილება მომდგარი ბედის კარზე. ნუ რაღაც შეკითხვა უნდა მას, რა ცვლილებაზეა საუბარი, მე მგონი თქვენს ხვდებით, ხო? ვნახოთ აბა, რა დიდი ცვლილებაა მომდგარი ბედის კარზე. ვნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ბედის ხაზს. რა დიდი ცვლილებაა. რომანტიკული შეხვედრების დრო დამდგარა თქვენს ცხოვრებაში. რაც სუდი იყო, ის დასრულდა. ამოვიდა ისევ სამართლიანობის არგანი. რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში და მომავალში ბედის ხაზზე, რაც ხდება ეს ყველაფერი სამყაროს მიერი. აი დაგეგმილია უკვე სამყაროდან. ისევ იგივეები ამოდის. გასეირნება, ისევ იგივე თქვენი მოლოდინი და იცით უკვე როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. იმედი გაქვთ ყველაფერი კარგად იქნება და ბედის კარზე რაც არის მომდგარი. ვინ არის ეს კიდევ გამოვიდა ქალბატონი, რომელიც ძალიან ისე ეშმაკურად დგას, ეშმაკურად უყურებს თქვენს ურთიერთობას, შეიძლება ითქვას რუშურს. თქვენს ბედნიერებაზე ცოტა უნდა ილაპარაკოთ და არც გეყოლებათ მოშურნე. აი ამაშია საქმე. რაც არის მომდგარი ბედის კარზე. ცვლილებები, პირველი. ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში. ერთი. ორი. და სამი. ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში. ერთად ყოფნის მოლოდინი. ისის მოლოდინშია, თქვენც მოლოდინში ხართ, ერთმანეთს ელოდებით. როდის ეტყვით ერთმანეთს კი მინდა შენთან ყოფნა, გვინდა ერთად ყოფნა. თქვენ ძალიან ძალიან ჭკვიანურად ყავთ ამორჩეული თქვენი პარტნიორი. ძალიან სწორად, ძალიან სწორი ნაბიჯი გაქვთ გადადგმული და სწორად ყავთ ამორჩეული. აი ეს პიროვნება. ნამდვილი თქვენი ბედი. ეხლა შემდეგი შეკითხვა და ბოლო. რა დიდი არა, რა მოდის ბედის კარზე? რა მომდგარა, რა არის მომდგარი ბედის კარზე? ნახოთ, ესეც და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. რა არის თქვენს ბედის კარზე მომდგარი? როგორ ხედავს იმ რაღაცას, რაც ბედის კარზეა მომდგარი? ერთი, ორი და სამი. დავწერთ ეს დასთან. ერთი, ორი, სამი. ცხრიანის გული ჩანს და ოთხიანის კვერთხები. დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება ჩანს, როცა ნახეთ, ბედნიერების მოლოდინი. და ცხილად იყავით. ამის პარალელურად მოშურნე ადამიანია. ძალიან ცხილად იყავით ამ ადამიანთან. ნუ ეტყვით რა ამ ბედნიერებაზე, ნუ ილაპარაკეთ ყველასთან, ხო? გაუფრთხილდით ამ ბედნიერებას, როგორც ღვთის მადლს, ღვთის საჩუქარს. ისე რომ ნუ გაუხარებთ ბოროტს გულს, იყავით კარგად და ბედნიერად.
შეიხირსეთ ის ბედნიერება, ის არის თქვენი პირადული. რას ნიშნავს პირადული? პირადი. ერთ ადამიანს რო ეხება, ორ ადამიანს, ორ ადამიანს უფრო სწორად. ორი ადამიანის ურთიერთობა. მესამე, ზედმეტია. ამიტომ ყველას მოუყვებით თქვენს ბედნიერებაზე. აი, ბედნიერება ჩანს. და მოდით ერთი არკანიც დავდოთ ამ ბედნიერებასთან დაკავშირებით. რატომ ამოტრიალდა ესე? კიდევ ამოდის. ისე ვიგივი ამოდის, მოკლედ. თქვენი ბედი ჩანს, რომელიც თქვენი რჩეულია, მოკლედ. თქვენი რჩეულია და ვერ არსად არ უშვებთ ამას. ბედის კარზე არის მომდგარი თქვენი ბედი. გავშალოთ კიდე, შევეკითხოთ, კიდე ვითხოვ სტარო. კიდე ვითხოვ სტარო, რაღაცები ამოვიღო, რაღაცები გითხრათ. აბა ვნახოთ კიდე. კიდე რაღაცების თქმა უნდა. კიდე რაღაცების თქმა უნდა. ვნახოთ აბა თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნების ინტერესი. თქვენს მიმართ ისევ ამოდის აი ეს სამართლიანობის არკანი. რასთან დაკავშირებით ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერთხები, ეს არის მზე. და ამავე დროს ცხრიანის კვერთხები ეს არის, რა არის იცით, ეს არის მონდომება. მონდომება, მცდელობა, რომ შეინარჩუნოთ ეს სიკეთე. რომ არ დაუშვათ, რომ ვიღაცამ ხელი შეგიშალოთ. ისევ და ისევ ამოდის, ძალიან ისე სერიოზულად ამოდის ეს ვიღაცა ქალი და ამას ამხილად იყავით. თქვენს ურთიერთობას რამ შეიძლება შეუშალოს ხელი? შვიდიანის თასები ამოვიდა. Ну фактурат зейни карты. Шехведра ჩანს თქვენი, ძალიან ინტელექტუალური, ძალიან კარგი. და ვნახოთ თქვენ ორნი ერთად, თქვენი ბედი, თქვენი ერთად ყოფნის ბედი. ნახეთ ამოვიდა ეს მამაკაცი, კაროლის მონეტები. და ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. და ამოვიდა დამის მონეტები. თქვენ გვერდი გვერდ. აი ნახეთ, შეხედეთ. თქვენ ერთმანეთის გვერდით. ორივე იყურებით ერთმანეთის მიმართ. და აქვე ვნახოთ აბა აი ამ ორ ადამიანზე როგორი არკანი. ძალიან იცით როგორი გრძნობა თქვენ შორის. ძალიან დიდი. ძალიან დიდი მიზიდულობა. აჭარბებს ეს გრძნობები, ზომიერებას. სამყაროს არ უყარს ესეთი გადაჭარბება. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, ორი ადამიანის რომანტიული შეხვედრა, რომანტიული გზა. და ისევ და ისევ გულის კვერთხები, როცა უკვე აი ეს ბედნიერება თავის პიკზეა. როცა უკვე ორი ადამიანის აი ეს ბედნიერება ისე ვითარდება, რომ უკვე დაოჯახება ხდება უკვე რა. ასე რომ შემოკარგებო აი აქ სადღაც 100%-დან 80% ეს სიტუაცია, ეს სიახლოვე დაგვირგვინდება დაოჯახებით. აქ ისეთი არკანები ამოდის. აბა კიდევ დავადასტურო. ა ბატონო. აი. შეხედეთ. ფორტუნა. ბედი გაკავშირებთ, შემოკარგებო ბედი. ბედის ბორბალი გაკავშირებთ და რა ვქნა. თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. აი ესე. შეხედეთ. ერთმანეთის ბედი ხართ. რაღაცები ხდება. არასასიამოვნო. ვიღაცა ქალის მხრიდან.
აი ამ ქალის მხრიდან რაღაცები ხდება, ინფორმაციის რაღაც არევდარევა, თქვენი ურთიერთობის გაფუჭების მცდელობა, მაგრამ თქვენ იმდენად გინდათ ერთმანეთი, იმდენად მოგწონთ ერთმანეთი, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ გააფუჭებს ამ ურთიერთობას, ვერაფერს ვერ ავნებს. ასე რომ შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ერთგვარი პროგრამა, ინფორმაცია პროგრამა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში შეინახოთ, როგორც აი გზამკვლევი თქვენთვის, იცით, რომ რა დიდი ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე. აი ეს ცვლილებებია მომდგარი ბედის კარზე, რასაც თქვენ ეხლა ვერ ხვდებით. თუმცა რაღაცნაირად გრძნობთ, იმიტომ რომ ყველაფერი ისე მიდის, იმ გზით მიდის, რომ თქვენ როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენს ურთიერთობას წარადგება, ყველაფერი ისე მიდის. ეს ძალიან მალე მოხდება. მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ. მოდით ძალიან მოკლედ აი ამასაც შევეკითხეთ, იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი საკითხია, ცოტა სერიოზულობა საჭირო, ხო? მოდით ამ დასტასაც შევეკითხოთ. ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები, ძალიან მიყვარს ეს დასტა. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს საბოლოოდ, აი ურთიერთობის დაგვირგვინებას. როგორ ხედავს? ინებეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ამოვიდა ტუზის გული, რაღაც ახალი იწყება, ახალი ბედნიერება იწყება თქვენ ცხოვრებაში, ბედნიერი ეტაპი, ბედნიერი ამბავი, დაოჯახება, ბედნიერება, ჯვრისწერა, ქორწილი და ასე შემდეგ. იცით, და ამასთან ერთად, ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში ფინანსურადაც კარგად მიგდით საქმე. ფინანსურად. აი ფინანსურადაც ჩვენივრად მიგდით საქმე. ასე რომ ის გადამჩენია, გისურვოთ ბედნიერება და კარგად ყოფნა, შემოკარგებო. ბედნიერება და კარგად ყოფნა. ისე ყოფილიყავით, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, გაგვიგზავნა საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩვენთვის, ტაროსთვის. და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეზიჯოთ 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.